ხაშალეს ის 4 კაციანის უფრო. Ну и თქვენ ჯაკეტილი იყო მთელ დღეს განმავლობაში სოფლის ისაც რა ქვია საკრებულოს საკრებულო ქვია ეხლა საკრებულო შენობაც აბსოლუტურად უფუნქციოთ იყო გუშინ მთელ დღე ამბულატორიაც უფუნქციოთ იყო თუდად როინმე გამختارიყო შეიძლება ხაშლამის ქვაბში ჩაი იმას ეკნათ რა ხაშლამის ქვაბით გადაეტანათ საკაცის მაგივრად რა მთელი წევრები არიან იქა იყვნენ იქა ემსახურებოდნენ სუფრას ხოლოდ სოფელს ნაციონალები მარტო თავმჯდომარე ირმა ხეტაშვილი Tamriko Topuria, nu, ყველა რა, ვინც არიან Nino Khutishvili, კომისიაში ვინც არიან შეგიძლიათ შეანახოთ, ყველანი იქ Tina Bakhuashvili, ვისაც არის დაკომპლექტებული. Ნაციონალების სია 29 უბანზე და 38 აქეთ მასწავლებლები არიან, ძირითადად 39.